მოგესალმებით მეგობრებო. თუ შეიძლება დამიწერეთ ჩემი ხმა როგორ ისმის. გავაზიარებ ახლა ეკრანს და დავიწყოთ მუშაობა. აი ასე. ესე იგი, ორი შეხვედრა ჩვენ ვერ შევხვდით, ტრენინგის სპეციალური დღები გვაქვს და ეს ორი დღე ვერ შევხვდით, მაგრამ ჩვენ ახლა დაუბრუნდებით ჩვენ თემებს, რომელსაც გავდიოდით აქამდე. ეს არის მარტივი ნაბიჯები, როგორ გავაკეთოთ ბიზნესი, როგორ გავხდეთ პარტნიორები, რას ნიშნავს პარტნიორული პროგრამა და ხშირად დასმული შეკითხვები. თუ მომაწოდებთ მაგალითად თქვენ წინადადებებს, რა უფრო მეტად გაინტერესებთ, იმის მიხედვით ასე ვთქვათ, გავაკეთებ ხოლმე ტრენინგებს, რაც მნიშვნელოვანია თქვენთვის, ხო? რამდენადაც ეს წინადადებები არ იყო, მე შევეცდები, რომ ის მასალა დავიწყოთ, რომელ დღეს გავაგრძელოთ, კი არ დავიწყოთ ის მასალა, რომელზედაც საუბრობდით წინა შეხვედრებზე, ყველაზე ხშირად რაც ხდება და სხვათა შორის ამ ბოლო ხანებში ძალიან ასე ვთქვათ აქტიურად არიან ჩვენი სანაცვლებო წრეები ჩართული, რომ ახალ კომპანიებში მიგვიწვიონ, ახალი კომპანიები შემოგთავაზონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანიები დაიხურა და ასე შემდეგ და ამიტომ დღეს სწორედ იმაზე ვილაპარაკებთ, ჩვენ ზუსტად როგორ უნდა გავცეთ პასუხები ასეთ ადამიანებს, რომლებიც გვეპატეჟებიან უამრავ სხვა კომპანიებში, ჯერ ერთში, მერე მეორეში, მერე მესამეში და ასე შემდეგ დაუმთავრებლად. და ჩვენ ვინავართ Skyward Community-ის პლატფორმაზე, ვინც მუშაობთ, ვინავართ 2017 წლიდან, რას ვაკეთებთ, რა ძალა აქვს ჩვენ კომპანიას და რამდენად სერიოზული ასე ვთქვათ პარტნიორული თანამშრომლობა გვაქვს ჩვენ ამ კომპანიასთან, ხო? და ამ წლების განმავლობაში რა ჩვენ Skyward Community-ში თანამშრომლობთ, ფაქტიურად წინსვლა არის, სულ არაფერი არ გაჩერებულა, სულ ვამბობ ხოლმე მე ამას. და ხედავთ, რომ ჩვენს გარშემო უამრავი სხვა კომპანიები იშლება და კიდე ხელმეორედ ახალს იწყებენ. იშლება ერთი, ისევ იწყებენ ახალს და ასე შემდეგ. მოკლედ, სხვისი ცუდი ნამდვილად არ გვიხარია, მაგრამ ის გვიამაყება, რომ ჩვენი პლატფორმა და ჩვენი კომპანია ასეთი შეურყევლად მუშაობს, მიდის წინ, განვითარება მიდის, თანამშრომლების განვითარებაც მიდის და მეც მიხარია და ვიცი, რომ თქვენც მოგწონთ და გიხარიათ ეს ყველაფერი, ხომ? ესე იგი, თავარი რაც არის ხოლმე, რომ განსხვავება დაინახონ ამ კომპანიებს შორის, ადამიანები ძალიან დიდი პროცენტი ვერ ხვდება და ვერ იგებს რა განსხვავება არის ჩვენ კომპანიასა და სხვა დანარჩენ ქსელურ კომპანიებს შორის, ხო? მიუხედავად ამისა, რომ იციან, რომ ასე სერიოზულ კომპანიაში ვართ, ეტყობა მაინც ვერ ხვდებიან ბოლომდე. ესე იგი, ჩვენ ვერ უხსნით კარგად თუ ჩვენ სად ვართ, იმიტომ რომ ისინი მაინც გვირეკავენ, მაინც გვეპატეჟებიან სხვა კომპანიებში, მაინც გვეუბნებიან, რომ აიქ ისეთი ასე ვთქვათ კარგი სიტუაცია და ამას მიაღწევ და იმას მიაღწევ და ასე შემდეგ და მოდით ჩვენ რომ ვიყოთ მყარად ჩვენ პოზიციაზე, რომ ვიცოდეთ, რომ ჩვენ ძალიან მაღლა ვდგევართ ყველა დანარჩენ ქსელურ კომპანიებთან შედარებით, აი გავუყვეთ ახლა ამ ტრენინგს და მე ვეცდები, რომ თქვენ ასე ვთქვათ აგიხსნათ, რამდენად არის ასე ვთქვათ მაღლა დგას ეს კომპანია სხვა დანარჩენთან შედარებით, ხო? ყველაზე ხშირად ტრადიციულად ისმება ხოლმე შეკითხვები. ისმება ხოლმე ასეთი შეკითხვები. რითი განსხვავდებით სხვა ქსელური კომპანიებისაგან? ხანდახან აი ასეთი შეკითხვა მე ღიმილსაც მგვრის, იმიტომ რომ ჩვენ ქსელური კომპანია ფაქტიურად არ ვართ. ეს არ არის ქსელური კომპანია, რომელიც რაღაცა პროდუქტს ქმნის, რომ შემდეგ ამითი გააკეთოს აი ეს შემოსავლები. ეს არის ანატოლი იუნიცკის ინტელექტუალური საკუთრების 30%-ის გამოტანა და გაყიდვა აქციების სახით. ეს არის აბსოლუტურად სხვა პროდუქტი, ეს არის პროდუქტი, რომელსაც კონკურენტი არ ყავს. ეს არის პროდუქტი, რომელიც სხვა არსად კომპანიაში სხვა ამას ვერ ნახავთ და არც ამის ალტერნატივას ნახავთ, არც ამის მსგავს ნახავთ, ვერ ნახავთ. და როდესაც დღეს ბაზარზე ამდენი კომპანიები და თითქმის ყველა გავს ერთმანეთს თავის პროდუქციებით, მე არ ვიცი რა პერსპექტივა შეიძლება აქ ადამიანებს ჰქონდეთ. და ამიტომაც ძალიან ვამაყობ, რომ მე ვმუშაობ Skyward Community-ში. რით განსხვავდება?
SVC არის Skyward Community, ხო? ტრადიციული MLM-ისაგან. ხომ არის თითქოს მარტივი შეკითხვა, მაგრამ ძალიან ბევრმა ჩვენმა პარტნიორმა ამის პასუხი არ იცის. ან ისე იცის, რომ ვერ ახვედრებს თავის სანაცნობო წრეს და ვინც არ უნდა იყოს, რითი განსხვავდება, ხო? პირველი რა შეკითხვა შეიძლება ადამიანს დაებადოს, ეს არის რას ვთავაზობთ ბაზარს ჩვენ. ჩვენ რას ვთავაზობთ ბაზარს, ხო? ეს არის პირველი შეკითხვა. მაგალითად, მეორე შეიძლება იყოს, ისე კლიენტი რო გეკითხებათ, რითი განსხვავდება ჩვეულებრივი ქსელური კომპანიებისაგან, ჩვენ იქეთ უნდა დავსვათ შეკითხვა, რას ვთავაზობთ ჩვენ ბაზარს, ხო? რა არის აი ამ წუთში მე რაც ვთქვი, ეს არის პროდუქცია, ეს არის აქციები, წილობრივი მონაწილეობა ტექნოლოგიებში ანტოლი ივინსკის პროექტში, რომელსაც არ აყავს ალტერნატივა. არ აყავს, ეს არის ერთადერთი კომპანია, რომელიც ყიდის ამ აქციებს და ეს არის აქციები, რომელიც არის ერთადერთი პროექტის ანატოლი ივინსკის, რომელიც სოფლიოში მსგავსი არ არსებობს. აი თუნდაც ეს პირველი შეკითხვის პასუხი, რომელიც შეგიძლიათ ყველას უთხრათ და გაარკვიოთ და გააგებინოთ ამ საკითხში. ეხლა არის მთავარი კიდევ რა, ვინ არის ადამიანი, რომელიც ამ შეკითხვას სვავს? ვინ არის ეს ადამიანი, რომ გავარკვიოთ თქვენი პოზიცია? აქ წერია კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატში. ეხლა ეს კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატი არის ზეპირადიციან ქსელურის კომპანიის პარტნიორება, მაგრამ აქ მთავარი რა არის, ჩვენ გავერკვეთ ის ადამიანი, ვინც გველაპარაკება, რა პოზიციაშია ამ 4-დან. ხო, აბა გავიხსენოთ კიოსაკის კვადრატი. ხო, ამ 4-დან რა პოზიციაში არის? ეს უნდა გავარკვიოთ და ისიც უნდა გავარკვიოთ, რომ ეს ადამიანი, ვინც ჩვენ კითხავს, გვისვავს ამ ეტაპზე, არის აქვს თუ არა გამოცდილება რაიმე კომპანიასთან, რაიმესთან, სადაც მწარმოებლის კომპანიის, მწარმოებლის პროდუქციის წილს ფლობს. აი მე მაგალითად მქონდა გამოცდილება კავშირგაბმულობის სისტემაში, სადაც ფლობდი აქციებს, აქციო საზოგადოების. ეხლაც მაქვს ეს აქციები, ხო? ესე იგი, გამოცდილება, როგორც ასეთი, რო გითხრათ, დიდი მქონდა, მიუხედავად იმისა, სააქციო საზოგადოების წევრი ვიყავი და აქციების ფლობელიც ვიყავ კავშირგაბმულობის სისტემაში, ხო? მიუხედავად ამისა, გამოცდილება მაინც არ მქონდა. ისეთი, რომ მე აქ გამომდგომოდა, ხო, ამ კომპანიაში. მაგრამ თუ აქვს ადამიანს ამის გამოცდილება, ესეც მნიშვნელოვანი. ესე იგი, ნახეთ, პირველი არის, რას ვთავაზობთ ბაზარს. მეორე არის გავარკვიოთ, ვინ ჩვენ გველაპარაკება კიოსაკის კვადრატის, რომელი კვადრატიდან არის, და მესამე არის, აქვს თუ არა მას ამ კლიენტს, აქვს თუ არა გამოცდილება წილობრივი მონაწილეობის, წილის ფლობელი თუ არის სადმე ან აქციების ფლობელი რომელიმე დიდ კომპანიაში. აი ნახეთ, მეორე კითხვასთან დაკავშირებით, როგორ უნდა გავარკვიოთ ადამიანი, რომელიც გველაპარაკება, აი ამ 4-დან სად იმყოფება, ხო? ну რა გარკვევა უნდა ეხლა? თუ ნაცნობია მისი ისტორია, ვიცით. თუ უცნობია, აუცილებლად გავიცნოთ. როდესაც ვიწყებთ ადამიანთან საუბარს, მით უმეტეს უკვე კითხვებს რო გვისვავს. თუ ჩვენ ჯერ ინფორმაცია არ მიგვიცია კითხვების, ასე ვთქვათ, ბჭყალებში უფლება არც უნდა მივცეთ. ჯერ ჩვენი უნდა უთხრათ, გადავცეთ ინფორმაცია პრეზენტაციის სახით და მერე შეგვიძლია რომ უთხრათ, შეგიძლიათ კითხვები დასვათ თუ რაიმე კითხვა გაქვთ ჩემთან, ხო? დაიწყებს მე კითხვების დასმას და ამ კითხვებში შეიძლება იყოს ერთ-ერთი ეს ახლა ჩვენაზე და ვლაპარაკობთ. თუ უცნობია, აუცილებლად გავიცნოთ და გავარკვიოთ, აი ეს ადამიანი რითი არის დასაქმებული. თუ დაქირავებული მუშაკია, რა არის დაქირავებული მუშაკი, ხო? აქვს ხელფასი, რომელიც არის დამოკიდებული ამ ხელფასზე და იგი სტაბილური არასოდეს არ არის. დამსაქმებელზეა დამოკიდებული, ხო? შეიძლება დღეს მუშაობს და ხოლმე აღარ მუშაობდეს. თუ ის არის მეწარმე, მას აქვს სამუშაო ადგილი, საკუთარ თავზეც მუშაობს, არის ჩვეულებრივად ფიზიკური პირი თუ იურიდიული პირი მნიშვნელობა არ აქვს და თავის მოთხოვნილებებზე მუშაობს, ასე ვთქვათ, ხო? დრო და ფული არის მისი, ხო? და მაგრამ შემოსავალი შეზღუდული აქვს. რა არის მეწარმე? იმ მეწარმის შემოსავალი შეზღუდული, იმიტომ არის, რომ თუ თვითონ არ არის ჩართული, საქმე არ კეთდება, ჩერდება, ხო, ყველაფერი. იმ მეწარმე ნიშნავს, რომ ინდივიდუალური მეწარმე ვარ. მე უნდა ვიმუშაო, რომ ფული გამოვიმუშაო. და შეიძლება ვიყო მაგალითად ვინ სტომატოლოგი, პედაგოგი, თუნდაც მექსელე იყოს, ხო? არ არსებობს ისე, რომ
თუ პირველი პირი არ ხარ ქსელურ კომპანიაში, პირველი, მეორე, მესამე მინიმუმ და შენ არა გაქვს დამუშევარი რამდენიმე წელი, რომ ქონდეს დიდი გუნდი, რომელიც თვითონ მოგიტანს შემოსავალს, ფაქტიურად შენ ჩერდები და ჩერდება ყველაფერი, ხო, გაყიდვებს თუ არ აკეთებ. Ну, მესამე კვადრატი არის ბიზნესის კვადრატი, ბიზნესი ძალიან კარგია. თქვენი არის სისტემა, ხალხი მუშაობს თქვენზე, ფინანსური პასუხისმგებლობა, საქმიანი რისკები, დიდი შემოსავლები და თავისუფლება, ეს ყველაფერი ბიზნესმენს აქვს. ბიზნესი ასეთია. ესე იგი, ფინანსური პასუხისმგებლობა აქვს, საქმიანი რისკები აქვს, დიდი შემოსავლებიც აქვს, თავისუფლებაც აქვს. ეს არის ბიზნესი, უკვე როდესაც აწყობილი აქვს, ხო? და თუ ვილაპარაკებთ ინვესტორობაზე, ხო? ინვესტორი ნიშნავს, რომ ფული უკვე შენზე მუშაობს. დრო და ფული უკვე შენზე მუშაობს. შეუზღუდავია შემოსავალი და ფინანსური თავისუფლებაც გაქვს. Ну, ეს არის მეოთხე. ესე იგი, თუ ამ 4 კვადრატიდან, რა თქმა უნდა, სულ 4-ია, რომელიმეს წარმოადგენს თქვენი, ასე ვთქვათ, კლიენტი, ხო? უნდა გავარკვიოთ აუცილებლად, რომ ჩვენ ვიცოდეთ, ვის ვესაუბრებით, რა გამოცდილების ადამიანს. წარმოგიდგენიათ, ეს კი, თუ ჩვენ შაბლონურად გავყვებით სკრიპტებს და ვიტყვით, რომ ამ შემთხვევაში ეს უნდა უპასუხოთ, ამ კითხვაზე ის უნდა უპასუხოთ, აი, ვერანაირად მე არასოდეს არ ვიყავი მომხრე ამ გაწერილი სკრიპტების, იმიტომ რომ ყველაფერი არის ინდივიდუალური. ყველაფერი ინდივიდუალურია. ვერაფრით ვერ გასცემ ყველას ერთი და იგივე შეკითხვაზე ყველას ერთნაირ პასუხს. გააჩნია, ვინ დგას შენ წინ, ვის ელაპარაკებით, ხო? აი, მოდით ახლა გადავიდეთ შემდეგზე. განვიხილოთ ახლა ეს განსხვავება. ესე იგი, ჯერ რას ვარკვევთ, ჩამოგითვალეთ, ეხლა უნდა განვიხილოთ განსხვავება, ხო? რა განსხვავება არის აი ამ ორ საკითხს შორის? ერთი არის ეს ვეცე, ჩვენი კომპანია Skyward Community და მეორე არის MLM კომპანია ნებისმიერი რომელიმე ქსელური, ხო? რა არის აქ განსხვავება? მოდი დავიწყოთ Skyward Community-ს. ესე იგი, პირველი რაც გვაქვს ჩვენ აქ, ეს არის ტექნოლოგიების წილი, ფინანსებს ვინახავთ და ვზრდით. ესე იგი, ტექნოლოგიების წილს ფლობთ, ფინანსები გვენახება და დროთა განმავლობაში იზრდება. მეორე არის დივიდენდები, რომელსაც ჩვენ მივიღებთ რაღაცა ეტაპის შემდეგ, 20% კომპანიის მოგებიდან. ეს ნიშნავს, რომ წლიურად, წელიწადში, უბრალოდ წლის ბოლოს მოგების 20% ანატოლი ლინსკის აი ამ პროექტიდან, კომპანიის მოგებიდან ნაწილდება აქციონერებზე დივიდენდების სახით. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ რა პაკეტები გვაქვს ნაყიდის შესაბამისად პროცენტული დამოკიდებულებისა, 20% სრული 20% მოგების იქნება აღებული და დივიდენდების სახით იქნება განაწილებული პარტნიორებზე, აქციონერებზე, ვის რა რაოდენობის პაკეტი აქვს ნაყიდი. რა ზომის, რა რაოდენობის და ასე შემდეგ. ესე იგი, მესამე არის მემკვიდრეობითობა. მემკვიდრეობითობა. მეგობრებო, მემკვიდრეობითობა. ნიშნავს, რომ ჩვენ ეხლაც შეგვიძლიეს გავაკეთოთ და შემდგომაც. ხო, და იმ შემთხვევაში თუ ადამიანი აღარ არის. ჩვენ შეგვიძლია მემკვიდრეობით გადავცეთ ჩვენი კაპიტალი, ჩვენი ქონება, ჩვენი აქციები, ვისაც ჩვენ გვინდა იმას. ეს შეიძლება იყოს მემკვიდრეობითობას, თუ ადამიანი აღარ არის, არის უკვე ესეთი შემთხვევები ჩვენთან ახლა 2014 წლიდან ინვესტორები არიან და ეს მემკვიდრეობაც კეთდება, რომ შულზე გადავიდეს გარდაცვალების შემდეგ. მაგრამ თუ ამას სიცოცხლეში ვაკეთებ, ჩვენი როგორ გავკარგოთ ჩვენი აქციები, ჩვენ თვითონ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. და ეს ყველაფერი არის ოფიციალური დოკუმენტაციით იურიდიულად გამართული. შემდეგ ეს იყო მესამე, მეოთხე დასკვნითი ეტაპები. აი აქ წერია დასკვნითი ეტაპები. რას ნიშნავს ეს? 2014 წლიდან დღემდე Skyward Community-ს ყოველთვის ჰქონდა ეს ეტაპები. რას ნიშნავს ყოველთვის? ხშირად ჰქონდა დასკვნითი ეტაპები და ამ დასკვნით ეტაპებზე ძალიან ბევრი რამ წდებოდა. მაგალითად იყო პირველი ეტაპი, როდესაც საერთოდ კაფსულა ჩაიდო ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე და დაიწყო ეს პროცესები, ეს იყო პირველი ეტაპი. როდესაც პირველი ეტაპი სრულდებოდა, გადავიდა მეორე ეტაპზე. მეორე ეტაპი დასრულდა, გადავიდა მესამეზე. სულ არის 15 ეტაპი, მეგობრებო. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ხშირად იყო, რომ ვამბობ, 14 ჯერ მინიმუმ ეტაპების სრულება იყო. აი ახლა ვართ მე-14-ის მიჯნაზე და მე-15 ეტაპის დასაწყისზე ვართ. აი ახლა არის ყველაზე საპასუხისმგებლო პერიოდი კომპანიისთვის,
ასევე საპასუხისგებლო პერიოდი არის აქციონერებისთვის, იმიტომ რომ აი ამ დასკვნით ეტაპებზე უნდა მივხვდეთ. რატო ქვია დასკვნითი ეტაპი, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ დასკვნა, რას მოგვიტანს ჩვენ ახლა მე-15 ეტაპზე გადასვლა? რას მოგვიტანს? რა გვექნება ამ შემთხვევაში? კი, გასაგებია, რომ ზოგიერთ ადამიანს აქვს $1000 აქციები ნაყიდი და მას მიაჩნია, რომ აი ამ $1000 რაღაცა დიდი წილი უნდა აიღოს, ან ფინანსური, ან მოგება რაღაცა კუთხით, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ის თulis ესეთი ადამიანი, რომ მისთვისაც რა თქმა უნდა ეს არის დასკვნითი ეტაპი, თუმცა დასკვნით ეტაპში იგულისხმება, რომ თუ შენ ხვდები, რომ ის რაც დღეს გაქვს ნაყიდი, ხვალ და ზეგ ეს აღარ გამეორდება. შეუძლებელია, ხო, რაც არის გაიყიდება და დაიხურება მთლიანად. ანატოლი უნსკი აღარ აპირებს არაფერს გაყიდვას. ბირჟაზე ბევრი სხვა აქცია იყიდება და კი ბატონო მიბზანდით და იყიდეთ, მაგრამ რაც შეეხება აი კონკრეტულად ამ სატრანსპორტო სისტემების ტექნოლოგიების აქციებს, ეს მეორედ აღარ გამეორდება. პირიქით, რაც არის გაყიდული, იმის შესყიდვაც კი უკან უნდა. ამ პროექტის ავტორს ნელა-ნელა დაიწყებს შესყიდვას. ეს კარგი არის ჩვენთვის, ვისაც გაყიდო უნდა გაყიდის და რაღაცა პროცენტს მოგებას ნახავს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც არის ასეთი დასკვნითი ეტაპები, ადამიანმა ისევ თავისი სარგებელი უნდა გაზარდოს, რომ მაქსიმუმი გააკეთოს თავისთვის და ამით გააკეთებს ძალიან სწორ ნაბიჯებს, ხო? და მეხუთე, ყველა ინვესტორი ფაქტიურად პასიური შემოსავლით ცხოვრობს. დღეს თუ მაგალითად ამ წუთში გვინდა რომ ქონდეს პასიური შემოსავალი, ეს არის ისევ მოზიდული ინვესტიციების პროცენტი. თუ ჩვენ გავაკეთებთ ამას, შევქმნით სისტემას და გვექნება ორგანიზაცია, ფლატ პასიური არ არის ეს შემოსავალი, ძალიან დიდი შრომა უნდა ჩადო, მაგრამ რეალურად უკვე ხვალ და ზეგ, როდესაც დივიდენდების სახით დავიწყებთ აღებას, ჩვენი აქციების ანაზღაურებას, ეს იქნება რეალურად პასიური შემოსავალი. ეს არის მეგობრებო Skyward Community-ში. ეხლა რა ხდება ზოგადად MLM-ში? MLM-ი არის ქსელური კომპანიები, ხო? ნებისმიერ ქსელურ კომპანიაში არსებობს პროდუქტი. რა თქმა უნდა იყოს პროდუქტის გარეშე ძნელია მუშაობა, ხო? ესე იგი, პროდუქტი ეს არის საქონელი. საქონელი და პროდუქცია არსებობს, ხო? ესე იგი, ფაქტიურად MLM კომპანიაში თუ ადამიანი შედის, არ არის ჯერ აქ ქსელების შექმნაზე ლაპარაკი, რა უნდა გააკეთოს? უნდა შეიძინოს თვითონ პროდუქტი და შემდეგ გაყიდოს. უნდა იყიდოს და გაყიდოს, იყიდოს და გაყიდოს, ხო? ამ შემთხვევაში გაყიდული პროდუქტიდან ექნება მოგების პროცენტი. ეს ერთი. მეორე, ბონუსი გუნდის საქონელ ბრუნვიდან. რა თქმა უნდა, თუ აქ შექმნით ორგანიზაციას მარკეტინგის მიხედვით, ქსელურ კომპანიებში არის სწორედ ესეთი ანაზღაურება, რომ ბონუს მიიღებს გუნდის საქონელ ბრუნვიდან ადამიანი, ხო? ეს არის მეორე და ადამიანების 5-10% აღწევს პასიურ შემოსავალს. რატომ წერია ჩვენთან ყველა ინვესტორისთვის პასიური შემოსავალი და რატომ არის მათთვის მხოლოდ 5-10%? იმიტომ რომ ჩვენ უნდა ავიღოთ აქციების დივიდენდები და ყველას ვისაც ნაყიდი აქვს, ისედაც და ასედაც ყველა ერთნაირ სიტუაციაშია, მაგრამ აქ გამომდინარე იქიდან რომ პროდუქცია უნდა იყიდოს და გაყიდოს ადამიანმა, ის ადამიანები ვინც სათავეში მოდიან და მათ ქვემოთ ვითარდება ორგანიზაციები, პასიურ შემოსავალს აღწევს 5-10%. ესენი არიან, ვინც თავიდან იწყებს. თუ თავიდან იწყებს კომპანიაში ვინმე და თვითონ ხელმძღვანელობს ამას, ნამდვილად მერწმუნეთ, რომ პასიური შემოსავალი მას ექნება, ხო? ეს არის განსხვავებები, რომელიც შეიძლება ჩვენ დავაფიქსიროთ აი ჩვენ კომპანიასა და ქსელურ კომპანიას შორის. ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, მეგობრებო, რომ ვიცოდეთ, სად უნდა გაკეთდეს სწორი ინვესტიცია. სად გავაკეთოთ ჩვენ სწორი ინვესტიცია? აი ამას, ამ შეკითხვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ყველაზე ხშირად ადამიანები ამას კითხულობენ. თავისთავად ეკითხები არ პირველ რიგში, სად გავაკეთო, რომ სწორი იყოს ჩემი ინვესტიცია და შემდეგ უკვე ერკვევიან კომპანიების სიტუაციაში. დღეს მე მინდა ავხსნა, რამდენად არის სწორი თქვენი ინვესტიცია Skyward Community-ში. ნახეთ, კორპორაციას, რომელსაც Skyward Community ჰქვია და ანატოლი უნიცკი Strict Technologies სახელწოდებით არის ცნობილი დღეს ბაზარზე, არის
აი ამ კორპორაციის ქსელური წყობა. ეს, აი რასაც თქვენ ახლა საიძე ნახულობთ, ესეც ქსელური წყობაა. მაგრამ ნებისმიერი ორგანიზაცია რომ ავიღოთ ტრადიციული ბიზნესისაც კი, იქაც არის ასეთი იერარქიები და ასეთი წყობა. უბრალოდ ამას ქვია ქსელური წყობა. რამდენად და თითოეულის ნამუშევრიდან მის ზემდგომთან მოდის ბონუსი და ტრადიციულ ბიზნესში ესე არ არის ხო, თითოეული ნამუშევრიდან თვითონ იღებს თავის ბონუს ადამიანი. თავის გამომუშავებას, ხო? აქ არის ცოტა სხვანაირად. მეორე ქსელური მარკეტინგის ელემენტებიც არის გამოყენებული, რა თქმა უნდა, აქ და არის ყველაზე მთავარი მესამე crowd investing-ი. Crowd investing-ი ნიშნავს სახალხო დაფინანსების პროექტებს. დიდი კომპანიები გლობალური ესეთი ასე ვთქვათ, ძვირადღირებული პროექტები, რომლებიც არის ხშირად იყენებს crowd investing-ის მეთოდს. იმიტომ რომ სადაც დიდი ფულია საჭირო რომ გააკეთეთ ეს კომპანია თავიდან ბოლომდე, გლობალურია, დიდია, მასობრივია და მთელი პლანეტა უნდა მოიცვას, ეს არის ძალიან მიღებული ფორმა. ფაქტურად მიღებული ფორმაა, ხო? ესე იგი, რა აქვს Skyward Community? პირველი, სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა ნამდვილად რომ ამაში მონაწილეობას ვღებულობთ ჩვენ და თუ კი ჩვენი ქვეყანა თუ არა სხვა ქვეყანა მაინც ამას გაიგებს, დაინახავს, აშენებს და განახორციელებს ამ პროექტს, ჩვენთვისაც იქნება მაგალითი. ეს არის ერთ-ერთი პირველი, რისთვისაც, ასე ვთქვათ, დაინტერესებულია თითოეული კლიენტი, ხო? სოციალური გარანტიები, მეორე. სოციალური გარანტიები ნიშნავს, რომ პროექტს აქვს უნარი ხვალინდელ დღეზე იზრუნოს შენ ხვალინდელ დღეზე, რას ნიშნავს, რომ შენ გეძლევა საშუალება მუშაობის, გეძლევა საშუალება განვითარების, ცოდნის, სწავლის და ამის შემდეგ უკვე გამომუშავების, ხო? ნებისმიერ ადამიანს ეძლევა გამომუშავების საშუალება, რომ ხვალისათვის ჰქონდეს შემოსავალი. ეს არის სოციალური გარანტია, თუ კი ამას ადამიანი აკეთებს. თუ არ აკეთებ, არანაირი გარანტია არსად ისედაც არ გვაქვს. ხო ასეა? ამიტომ უნდა გავაკეთოთ. მესამე არის ახალი სტილის საცხოვრებელი პირობები. ეს ნიშნავს, რომ კომპანია არის ინოვაციური, ინოვაციური ტექნოლოგიებია გამოყენებული, ინოვაციური ტრანსპორტი, რომელიც ზედაც ასე ვთქვათ, ჩვენ ძალიან ბევრი უკვე საქართველოდან ვართ, ასე ვთქვათ, ნამგზავრი, გამგზავრებული მარინა გორკაში და ასე შემდეგ. ჩვენ თვითონ გავეცანით ამ სიახლეებს, პირველები ვიყავით, ერთ-ერთი პირველი ადამიანები, რომლებიც ამ ტრანსპორტში ვიყავით, ვიჯექით, ვიგზენით ეს ცხოვრება და გარდა ამისა, ყველა ის ცოდნა, განათლება, ტრენინგები და ყველაფერი, რასაც კომპანია გვაძლევს, ეს არის სწორედ ახალი სტილის ცხოვრებაზე რომ გადააყავხარ. სიტუაციასაც, კომპანიასაც, მართლობის საბჭოსაც და ყველა შემოთავაზება არის ახალი სტილის. ეს არ გავს არაფერს, რაც სხვა კომპანიებში კეთდებოდა, ხო? რაც შეეხება ნოოსფერულ განვითარებას, გასაგებია, რომ აქ ისეთი ინოვაციებზეა ლაპარაკი, რომ ადამიანი ვითარდები ყველა კუთხით. და უპირველესად ვითარდები ამ ტექნოლოგიებში, ხო? და არის კიდევ მნიშვნელოვანი რაღაც, გამზადებული ბიზნესი, რომელიც, ასე ვთქვათ, ლანგარზე დადებული ეძლევა ადამიანს, იმიტომ რომ რაც ამ პლატფორმაზე, მეგობრებო, თქვენ შედიხართ პლატფორმაზე და ხედავთ რა შეთავაზებებია და როგორი მეთოდით არის მოწოდებული, ხო? რაც ამ პლატფორმაზე არის გაკეთებული, ეს არის ყველაფერი გამზადებული ბიზნესი თქვენთვის. ყველაფერი გამზადებულია, თუ ფინანსური ნაწილი, თუ იურიდიული ნაწილი, თუ აქციები, თუ რეგისტრაციები, მოკლედ ყველაფერი რაც ამ პლატფორმაზე გვაქვს, სწორედ ეს არის გამზადებული ბიზნესი, რომელიც შეიძლება თქვენ რო გინდოდეთ ნამდვილად ვერ გააკეთოთ ცხოვრების მანძილზე, ხო? და თუ კი თქვენ აწარმოებთ ამ ბიზნესს, ნამდვილად იგრძნობთ მის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს რა არის, ხო? ადამიანები, რომლებიც კომპანიაში მოდიან, მუშაობენ არა იმისათვის, რომ შემოსავალი ქონდეთ, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ სხვებს. ეს რას ნიშნავს, რომ პირველი, რასაც ვაკეთებთ, ჩვენ ყოველას გვინდა ეს ეკოლოგიური გარემო ქონდეს, პირველი, რასაც ვაკეთებთ, ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი შვილებისთვის მომავალი იყოს ასეთი, აი ესეთი საინტერესო ახალი ტრანსპორტით, ეკოლოგიურად სუფთა გარემოში, განვითარებაში და ასე შემდეგ. და თუ კი ჩვენ ამას გავაკეთებთ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ფული გქონდეს, არამედ იმიტომ, რომ სხვებსაც დავეხმაროთ, რომ იგივე აი ასეთ სიტუაციაში მოხედროთ, სადაც ჩვენ ვართ, მაშინ ფული თავისით მოვა. ეს იმას ნიშნავს, ეს ლოზუნგი, ასე ვთქვათ, რომ არაერთი ყოფილა ეგეთი შემთხვევა კომპანიაში, როდესაც ჩვენ ვეხმარებით სხვებს, ნამდვილად არის ასე. სხვების დახმარება ნიშნავს
მივეხმაროთ განვითარებაში, მივეხმაროთ ინვესტიციებში, მივეხმაროთ რეგისტრაციებში და ასე შემდეგ, რაც არის საჭირო რომ გაკეთეს ამ კომპანიაში, ხო? აი ეს მეგობრებო ნიშნავს რომ თუ ჩვენი თაობა, ჩემი თანატოლი თაობა და ასე შემდეგ, ხო? არ გააკეთებს შეუძლებელს დღეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს გონია რომ ის არის შეუძლებელი და რეალურადაც ასეა უკვე პლანეტაზე მდგომარეობა, ჩვენ გველოდება წარმოუდგენელი რამ. ეს პეტრა კელიმ თქვა, იმიტომ რომ რეალურად არის დადასტურებული მეცნიერულად, რომ პლანეტას უჭერს ძალიან ეკოლოგიური კუთხით და ერთ-ერთი გამოსავალი მეგობრებო არის სატრანსპორტო სისტემები, რომელიც ანატოლი იუნინსკიმ შექმნა სწორედ პლანეტის გადასარჩენად. თუ ჩვენ მაგალითად გავყვებით ისტორიას კომუნიკაციების და მე თვითონ იცით ბევრმა რომ მე კომუნიკაციებში მუშაობდი წლების განმავლობაში და თქვენ აქ რასაც ხედავთ ეხლა სურათზე ძველებურ ტელეფონს და ახალ მობილურს, ძველებურ მანქანას და ახალ მანქანას, ხო? აი ამ კომუნიკაციების სფეროში, აი ამ ტელეფონიდან ამაზე გადასვლა სწორედ ჩემს თვალწინ მოხდა, ჩემი ხელით მოხდა, ჩემი შრომით მოხდა, აი ამის სრულება. თუმცა მაშინ, როდესაც ჩვენ სისტემაში ვიყავით ტექნიკურ სამსახურში, მე თვითონაც ნამდვილად გულწრფელად გეტყვით, ვერ წარმომედგინა, სულ ამ ტელეფონს უყურებდი და მეგონა რომ აი აქ რანაირად შეიძლება ვხედავდე ადამიანს. წარმოგიდგენია და ეს იყო სულ რამდენიმე წლის წინ ჩემს ცხოვრებაში იყო ეს. ასეთივე წარმოუდგენელი იყო ვიღაცისთვის მანქანა რო გამოიგონეს და თვითმფრინავი რო გამოიგონეს და დღეს რაცაც თვითმფრინავი როგორებიც არსებობს და მანქანები როგორც არსებობს. ასევე იყო ტრანსპორტის სფეროში წარმოუდგენელი ძალიან ბევრისთვის. ხო მე თანხმებით არა? და ჩვენი ინვესტორები მეგობრებო სწორედაც ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიების თანამფლობელები ხართ ყველანი. ვისაც აქვს აქციები ნაყიდი. მოკლედ, ჩვენ ასე ვთქვათ, ლექციის სახით ვლაპარაკობთ ამ თემაზე, უკვე кайხანია, ეხლა მე მინდა პრაქტიკაში გაჩვენოთ. თუ კი ადამიანს უნდა რომ უკვე დღეს კონდეს შემოსავალი Skyward Community-ში, რა უნდა გააკეთოს? გასაგებია რომ დივიდენდებს ავიღებთ, გასაგებია რომ ანატოლი იუნინსკი შესყიდვას გააკეთებს ან ბირჟაზე გავალთ და ჩვენ გავყიდით და სარგებელს ნახავთ, მაგრამ ყველაზე საინტერესო იცით რა არის, რომ დღესვე შეგიძლიათ თქვენ კონდეთ შემოსავალი, თუ მაგალითად გააკეთებთ ასეთ რამეს. შექმნათ ჯგუფი 4 ადამიანისაგან. ნახეთ? გაწეროთ სამი თვის გეგმა. და მიზანი რა არის აქ ამ გეგმაში? ჩვენი მიზანი არის რომ 100-დან მივიღოთ ფასდაკლება. მაგალითად, თუ ჩვენ გავაკეთებთ 5 შეხვედრას კვირაში, აქედან 4 რეგისტრაციას. თქვენ არ გეგონოთ რომ ეს წარმოუდგენელია. ნამდვილად არაერთს გაუკეთებია ჩვენ სისტემაში ეს. კვირაში 5 ადამიანს ელაპარაკება, აქედან 4-ს აფორმებს, ხო? ნახეთ, აი უბრალოდ წარმოვიდგინოთ მაგალითის სახით, რომ ერთმა გააკეთა რეგისტრაცია და ინვესტიცია თვეში $50 განმადებით, თვეში. 5 თვის განმავლობაში. ესე იგი, ერთი თვის პროცენტი, რომელიც მან უნდა აიღოს 15%, ეს არის $7.50. მეორემ გადაწყვიტა, რომ გააკეთებინა $100 ინვესტიცია თვეში. ეს გაგრძელდება 5 თვე, ხო? ხუთიანი განმადებებია. 15% მისი ანაზღაურება საშუალო პროცენტი არის $15. ამ შემთხვევაში $100-იანიდან, ხო? $200 გადარიცხა ერთ-ერთმა თქვენმა პარტნიორმა, ინვესტიცია გააკეთა. კიდევ აღებული 15%, $30 მიიღეთ თქვენ. და თუ მაგალითად ავიღებთ ერთ-ერთ $1000-იან ინოტრანსის პაკეტს, ესეც სამი თვე გრძელდება, ისინი 5 თვე, 3 თვე, თქვენ აიღებთ აქედან 15%, ეს არის $150. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ რომ ერთი კვირის განმავლობაში ჩატარებული შეხვედრებიდან თუნდაც ეს გაგრძელდეს ერთი თვე, ეს ნიშნავს რომ ერთი კვირის განმავლობაში 5 ადამიანს შეხვდებით. მერე მათთან მუშაობა, პირველადი შეხვედრა, მეორადი შეხვედრა და ბოლოს წერტილის დასმა, ხო? აი ამ ერთი თვის განმავლობაში თქვენ მიიღებთ სულ $202 კვირაში. თუ გავაკეთებთ კვირაში ამას, თუ თვეში გავაკეთებთ, გამოგვივა ჩვენ ეს ერთ თვეში. ნახეთ, თუ მაგალითად ადამიანი ხედავს აი ამ ციფრებს, მას ეს ჭირდება კვირაში $202 და თვეში $808, ხო? მაშინ ამის გაკეთება არ არის პრობლემა. თავარია ჩვენ დავიჯეროთ რომ ეს გვინდა რომ ავიღოთ. თუ ჩვენ ამის საჭიროება გვაქვს, ამის გაკეთება შესაძლებელია. ხო? თავარია რომ ადამიანს ჯეროდეს რას აკეთებს. ხო?
და გვაქვს კიდევ ერთი სქემა, რომელიც მაგალითად რაში მდგომარეობს, რომ სიმებიანი სატრანსპორტო პროექტში ინვესტირების უპირატესობა რა არის. რატომ აი და მაინც ამ პროექტში, რატომ სხვა რომელიმე MLM-ში არა და რატომ ამ პროექტში, ხო? იმიტომ რომ მეგობრებო, სხვა ქსელურ კომპანიებში ყიდულობ პროდუქტს და შემდეგ ამ პროდუქტს ან მიირთმევ, ან ყიდი და ფაქტურად არაფერი არ რჩება. რა ხდება აქ? თუ ჩვენ ვაკეთებთ ინვესტიციას SVC-ში $1000, ესე იგი $1000 ინვესტიცია ნიშნავს, რომ ჩვენ ვიყიდეთ პაკეტი $1000-იანი, თუნდაც განმადებით, თან ძალიან შეღავათში. ან მეორე ვერსია ავიღოთ ბანკში, ანაბარი გავაკეთეთ $1000-ზე. ესე იგი, ინვესტიციები დისკონტით 1.40-დან გვაძლევს 40000 წილს აქციებს. 40000 წილი საკმაოდ დიდი რაოდენობაა, ხო? ეს ნიშნავს, რომ $1000-ად ჩვენ 40000 წილი გვაქვს უკვე. და თუ ბანკში გავაკეთეთ ინვესტიცია, ბანკებში მიდის ეხლა ინფლაცია, მაგალითად თუ ავიღებთ სლოვაკიას 15% მიდის, დანაკარგი $1000-დან $150-ია და რჩება $850. ესე იგი, გამოდის, რომ ერთი წლის განმავლობაში 22 წელში ბანკში ნახავთ დანაკარგს $150 და რჩება $850 და Skyway-ში, Skyward Community-ში $1000-ად ყიდულობთ 40000 წილს და გაქვთ აქციები 40000 წილი. თუ ჩვენ მას შემდეგ რომ კომპანია გავა საფონდო ბირჟაზე, გაიტანს თავისუფალ აქციებს ნომინალის მიხედვით, აქცია უნდა ღირდეს $1. სხვანაირად ჩვენ ბირჟაზე არ გავალთ, ხო? როდესაც ჩვენი წილი 40000-ის შემთხვევაში $1 ეღირება ერთი აქცია, ამ დროს რა ხდება ბანკში? მოსალოდნელი ინფლაცია სლოვაკეთში არის 20% უკვე დღეს. იგი შეადგენს დანაკარგს $850-დან კიდევ $170-ამდე და გამოდის, რომ $1000 ჩამოდის $680-ამდე. ესე იგი, აქ $680 და რჩება მხოლოდ ფულადი თანხა და აქ რჩება რამდენი? აქ რჩება $40000. ნახეთ, 40-ჯერ $1000, ეს არის $40000. თქვენ ახ კარგავთ $60 ორ წელიწადში და Skyward Community-ში გაქვთ $40000 უკვე ბირჟაზე გაშლის შემდეგ. შეიძლება ეს იყოს უკვე ორ წელიწადში. ეს არის ძალიან მარტივი სქემა, რომელიც შეგვიძლია ნებისმიერმა გავიგოთ, აუხსნათ ჩვენს კლიენტებსაც აი ეს სქემა, რატომ უნდა გააკეთო ინვესტიცია Skyward Community-ში და არა მაგალითად რომელიმე ქსელურ კომპანიაში. ან ბანკში, ან რომელიმე სხვაგან, ხო? არგუმენტები საკმაოდ ბევრი გვაქვს. ამიტომ ჩვენ რაზედაც დღეს ვილაპარაკეთ, მეგობრებო, ეს არ არის პირველი შემთხვევა, ჩვენ ამაზე ხშირად საუბრობთ, მაგრამ თუ თქვენ გინდათ, რომ დარწმუნებით უთხრათ პასუხი ადამიანებს, რომლებიც გისმევენ ასე შეკითხვას, აი ეს არის სულ რამდენიმე სლაიდი, გადახედეთ ჩანაწერს, რამდენიმე საკითხი, რომელიც მას უნდა ესაუბროთ. და ამ რამდენიმე საკითხზე საუბრის შემდეგ ის დარწმუნდება, რომ ინვესტიცია უნდა გააკეთოს Skyward Community-ში. გამიგეთ? და მე მინდა ეხლა წაგიკითხოთ უორენ ბაფეტის სიტყვა, როდესაც იგი ამბობს, რომ აქციები ძალიან მარტივი რამ არის. ის რაც თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ დღეს, უმაღლესი კლასის კომპანიის აქციების შეძენაა საჭირო. იმ ფაში, რომელიც ნაკლებია მის ნამდვილ ღირებულებაზე. აი დღეს არის ასეთი ეტაპი. მე-15 ეტაპზეც კი შეძენილი აქცია ბევრად ნაკლებია ამ აქციის რეალურ ღირებულებაზე. ეს იმიტომ, რომ იგი უკვე ფუნქციონირებს და კეთილს ინდისიერი და ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით ხდება ეს. ამის შემდეგ თქვენ გჩებათ მხოლოდ ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს მუდმივად. მე მაგალითად ვთვლი, რომ მუდმივად უნდა ვიყიდო, სანამ დაიხურება ეს ეტაპი. მე მინდა, რომ თქვენ გისურვოთ იგივე, წარმატებები მინდა გისურვოთ. და კიდე ერთხელ, კიდევ 10 ჯერ, კიდევ 20 ჯერ თუგნებავთ, აი ამ ტრენინგს და ამ სლაიდებს გადახედეთ, შედით ჩანაწერი ნახეთ ვებინარების საიტზე და დარწმუნდებით უკვე, რომ საკუთარ თავში დარწმუნდებით სადახართ, რომ თქვენთან დასმულ შეკითხვებს ასე მარტივად გასცეთ პასუხი. ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია, ეს ზეპირადაც უნდა იცოდეს თვითონმა პარტნიორმა, აი ჩამონათვალი, ხო? ჩამონათვალი რა, გვეძლევა, ვინ ვართ ჩვენ? ვინ არის ესვეცე და სხვა კომპანიები რა არის, ჩვენ ვინ ვართ? თუ გეტყვია, რომ ქსელურს გავს, ეს რას ნიშნავს, რომ ეს არის ესეთი კორპორაცია და crowd investing-ი,
უნდა აუცილებლად აუხსნათ რა გეძლევა თუ კი აქ ახართ, იმიტომ რომ ეს დანარჩენი ყველაფერი არ ეძლევა სხვას. რეალურად პლანეტის გადარჩენასთან გვაქვს საქმე და ეს აუცილებელია. ერთი შედარება თუნდაც კომუნიკაციების სისტემასთან არაჩვეულებრივი იქნება. შემდეგ აუხსენეთ, რომ მარკეტინგის შემთხვევაში რა შეგიძლია გქონდეს კვირაში $202 და $808 თვეში. პატარა მაგალითი ბანკებთან და Skyward Community-ში გაკეთებული ინვესტიციაზე და ამით დასრულდება თქვენი შეხვედრა, მეგობრებო. და ოღონდ ყველაზე მთავარი ის არის, რომ თქვენ ეს იმდენად კარგად უნდა იცოდეთ, რომ თქვენი სიტყვებით უთხრათ, დაზეპირებული ტექსტებით კი არა, თქვენი სიტყვებით აუხსნათ, თქვენ უნდა გჯეროდეთ პირველ რიგში ამ საკითხის და შემდეგ უკვე სხვას აუხსნათ. მერწმუნეთ, თითოეული ადამიანი, ვისაც აი ესე გაყვები და სერიოზულად აუხსნით რა არის Skyward Community დღეს, ყველა თქვენი დანარჩენი ემოციით, რითიც თქვენ ხართ კმაყოფილები, ხო? მერწმუნეთ, რომ ისინი ინვესტორები გახდებიან. ასე რომ, დიდი მადლობა დღეს ვინც მომისმინა. მომავალ შეხვედრამდე, შემდეგ ოთხშაბათ შევხვდებით, მეგობრებო. კარგად ზრუნავდეთ.